2023 წლის იანვარში გაცვლითი კურსის ეფექტის გამორიცხვით სესხები წლიურად 13.3%-ით გაიზარდა. ამის შესახებ ეროვნული ბანკის ანალიტიკური ანგარიშიდან ირკვევა, სესხების ბოლო ანგარიშის თანახმად დაკრედიტების ტემპი წინა თვესთან შედარებით 1.2%-ით გაიზარდა. უშუალოდ ეროვნული ვალუტით დაკრედიტების ზრდამ 16.6%-ი შეადგინა, ხოლო უცხოური ვალუტით სესხების ზრდის ტემპი 10.1%-ი იყო. რა ტენდენციებია უშუალოდ იპოთეკური სესხების მიმართულებით ბაზარზე? იზრდება თუ არა დაკრედიტების მაჩვენებელი საცალო და ბიზნეს სექტორში და უნდა ელოდოს თუ არა მომხმარებელი განაკვეთების გაზრდას დღევანდელი გადაცემის პირველ ნაწილში? თემაზე სასაუბროდ საბანკო სექტორის წარმომადგენლებს მასპინძლობთ. საუბარს ვიწყებთ თიბისი ბანკის უზრუნველყოფილი სესხების მიმართულების კაპიტანთან, ნინო ჩადუნელთან, რომელიც დღევანდელი ჩვენი გადაცემის პირველი სტუმარია. დღემშვიდობისა, ნინო, მადლობა თქვენი დროისთვის. პირველ რიგში, როგორია საცალო სექტორში დაკრედიტების მაჩვენებელი? ხედავთ ბაზარზე, რომ ძალიან მზარდია მოთხოვნა უძრავ ქონებაზე და რა გავლენა აქვს ამ ყველაფერს საბანკო სექტორზე? მოგესალმებით, დიდი მადლობა მოწვევისთვის, მივესალმები მაყურებელს. პირველ რიგში, სანამ თქვენ კითხვაზე გადავიდოდ და პასუხით, ალბათ კარგი იქნება, რომ ვისაუბროთ თვითონ იპოთეკური სესხების მნიშვნელობაზე, როგორც მომხმარებლისთვის, ასევე ბანკისთვის. მსმენელს განუმარტავ, რომ იპოთეკური სესხი, ეს არის უძრავი ქონების შეძენა, მშენებლობა, რემონტისთვის, რემონტის მიზნობრიობისთვის. რაც შეეხება თვითონ ამ პროდუქტს, ის როგორც მომხმარებლის ის არის მნიშვნელოვანი ინსტრუმენტი, ასევე ბანკისთვის წარმოადგენს უმნიშვნელოვანეს პროდუქტს. მარტივად რომ მოგახსენოთ, როგორც იცით, თიბისი არის ბაზრის ლიდერი, იპოთეკური სესხების ბაზრის წილით 46% უჭირავს მას. მიუხედავად იმისა, რომ მრავალი წელია ბაზარზე ამ პროდუქტით ვართ ჩვენ წარმოდგენილი, დღემდე მუდმივად მიმდინარეობს ამ პროდუქტის განვითარება, განახლება და გამარტივება, რა თქმა უნდა, მომხმარებლის საჭიროებების მიხედვით. ამის მარტივი მაგალითია თუნდაც ის, რომ დღეს თიბისი ბანკის, მხოლოდ თიბისი ბანკის მომხმარებელს შეუძლია თიბისი ბანკის იპოთეკური სესხების პორტალზე აიღოს სახლიდან გაუსვლელად. კი ბატონო, და როგორია მაჩვენებლები ამ ყოველთვიდან? რა შეეხება მაჩვენებელს? რა შეეხება, კი ბატონო, მოგახსენებთ, მაჩვენებელს პორტველი წლიდან წლამდე თიბისის შემთხვევაში იზრდება და დაახლოებით ბოლო წლების განმავლობაში სტაბილურად 13-15% შეადგენს. განსაკუთრებული ზრდა ამ რაღაც აჟიოტაჟური გაყიდვებიდან და უძრავ ქონებაზე მოთხოვნიდან გამომდინარე შეინიშნება საბანკო მიმართულებითაც იპოთეკური სესხების ნაწილში? მუდმივად ეს მიიყვება, თქვა, ყოველწლიურად 13-15%-ის პარტიაში. კი ბატონო, მოგახსენებთ, მუდმივად მზარდია ეს ტრენდი, თუმცა, ანუ ალბათ პირველი ეფექტი, რაც ყველაზე ესეთი იყო აქტიური, ეს იყო პანდემიის შემდგომ, იმიტომ რომ პანდემიის დროს მნიშვნელოვნად შემცირდა წინა წელთან შედარებით იპოთეკური სესხის გაცემები და შესაბამისად პანდემიის შემდგომ ჰქონდა რაღაც ძალიან სწრაფი ზრდის ტემპი, თუმცა ეხა სტაბილურად ვიზრდებით. იყო პერიოდი, როდესაც უძრავი ქონებაზე, კი არა და სესხებზე, საპროცენტო განაკვეთი გაიზარდა. ამან რამდენად ნეგატიური როლი ითამაშა და წეღან ზრდას დააფიქსირეთ, ხო არ უნდა ყოფილიყო დაუშვათ 2-ჯერ მეტი ზრდა და რაღაც მიზეზების გამო ხო არ იკავებს ხალხი თავს. იქით რა მოგახსენებთ? აქ აუცილებელია აღნიშნოთ, რომ 2021 წლიდან გაზრდილი ინფლაციის ფონზე დაიწყო მონეტარული პოლიტიკის გამკაცრება. ეს პროცესი 2022 წლის დასაწყისამდე გაგრძელდა. შესაბამისად საპროცენტო განაკვეთები 8-დან 11%-ამდე გაიზარდა. ეს ეხება რეფინანსირების განაკვეთს. შესაბამისად ამ პროცესში, რა თქმა უნდა, 2022 წლიდან უკვე აქტიური პროცენტების ზრდა დაფიქსირდა ეროვნული ვალუტის სესხებზე. ხოლო რაც შეეხება უცხოურ ვალუტას, აქაც ზუსტად იგივე ტრენდი და სიტუაცია განვითარდა, თუმცა ოდნავ მოგვიანებით, აი 2022 წლის უკვე მეორე კვარტლიდან მოხდა საპროცენტო განაკვეთების გამკაცრება, უბრალოდ გაზრდა. მას შემდეგ, რაც გამკაცრების პოლიტიკა დაიწყო ჯერ ამერიკის შეერთებული შტატების ფედერალურმა რეზერვმა დოლარზე, ხოლო ოდნავ მოგვიანებით ევროპის ცენტრალურმა ბანკმა ევროზე. ეს ტრენდი, მინდა გითხრათ, რომ გრძელდება ჯერ ისევ, გამკაცრების პოლიტიკა. შესაბამისად,
რაც შეეხება ჩვენს მოლოდინებს, აი თვითონ მოდით პროცენტს ვიტყვი, იმიტომ რომ ამ პერიოდის განმავლობაში დღემდე დაახლოებით ამერიკის შეერთებულ ესე რა ქვია აშშ-ზე გაიზარდა 4.5%-ით, ხოლო ევროში გაიზარდა 3.7%-ით. რაც შეეხება საპროცენტო განაკვეთები დოლარში, ევროში, ლარში და განსხვავებულია მაგრამ მომხმარებლებში, რაც თქვით 46%-ით აუცილებლად მოგახსენებთ. პირველ რიგში ანუ მოლოდინებს რაც შეეხება, რაც მკითხეთ საპროცენტო განაკვეთზე, აქ ვიტყვი რომ საერთაშორისო ბაზრებზე გამკაცრების პოლიტიკა ჯერჯერობით ისევ გრძელდება, შესაბამისად აქ ჩვენი მოლოდინია რომ წლის ბოლომდე ტრენდი არ შემოტრიალდება, თუმცა რაც შეეხება ეროვნულ ვალუტას, ჩვენ ველოდებით წლის მეორე ნახევრიდან რეფინანსირების განაკვეთის შემცირებას, რაც რა თქმა უნდა დადებითად იმოქმედებს საპროცენტო განაკვეთზე და პოტენციურად შეამცირებს პროცენტებს. რაც შეეხება თვითონ დაკრედიტებას ვალუტების ჭრილში, აქ ალბათ უნდა ვთქვათ, რომ აი პირველი 2019 წლიდან, ხოლო შემდგომ 2002 წლის დასაწყისიდან, მას შემდეგ რაც უცხოური ვალუტის სესხებზე მომხმარებლის სავალუტო რისკის შემცირების გამო გარკვეული რეგულაციური ცვლილებები განხორციელდა, ძირითადი წილი და მოთხოვნა, რა თქმა უნდა, მოდის ლარის სესხებზე. შესაბამისად გაცემები ესე ნაწილდება, დაახლოებით 60% მოდის ეროვნული ვალუტის სესხებზე, უცხოურ ვალუტას რაც შეეხება დაახლოებით 25% დოლარზე და 15% შესაბამისად. მოთხოვნა ესეთი თუ იმ რეგულაციებიდან გამომდინარე რაღაც კრიტერიუმებში უწევს მომხმარებელს ლარის სესხის აღება. იცით რა არის, ანუ ორივე ერთად ალბათ, იმიტომ რომ ეხა თუ ვიტყვით იმას, რომ უცხოურ ვალუტაში ძალიან გაზრდილია ინდექსი, როგორც ვახსენე, ანუ 4.5%-ით და 3.7%-ით, შესაბამისად სავალუტო რისკის დაზღვევის მიზნით ალბათ უმჯობესია მომხმარებლისთვის, რომ ლარის სესხს მიიღოთ. მადლობა სტუმრობისთვის. მადლობა ნინო ჩადუნელ.